კაჭკაჭუღრების ოჯახის სოციალურ დახმარებასა და შვილებისთვის ორმაგ მოქალაქეობას ითხოვს. მცხეთა-მთიანეთის სამხარეო ადმინისტრაციაში ორმაგი მოქალაქეობის შესახებ განცხადების არაერთგზის შეტანამ შედეგი მაინც არ გამოიღო. კაჭკაჭუღრებს ორიოდე დღის წინ უთხრეს, რომ გუბერნატორი ცეზარ ჩოჩელი უკვე გაემგზავრა და განცხადებას ვერავინ განიხილოს. ამიტომ დუშეთის რაიონის სოფელ არაგვის პირში მცხოვრებლები სასამართლოს მიერ დაკისრებულ ჯარიმას ამ დრომდე ფარავენ. ოფიციალური მიზეზი ფატიმა ძიტოევას მიერ საქართველოში ოკუპირებული ტერიტორიიდან შემოსვლა გახდა. თავად რუსეთის მოქალაქე კი ამტკიცებს, რომ უდანაშაულოა და მას კანონი არ დაურღვევია. 2010 წლის ზაფხულში ფატიმა ძიტოევა ქართულმა სასამართლომ დამნაშავეცნო. საბრალდებო დასკვნაში ჩაიწერა, რომ ერთი წლის წინ რუსეთის მოქალაქე საქართველოში ოკუპირებული ტერიტორიიდან შემოვიდა. როგორც თავად ამბობს, სახაზინო ადვოკატს კლიენტის დასაცავად თავი დიდად არ შეუწუხებია. სასამართლოზე კი ორწლიანი სასჯელის დასვლა 5000 ლარის გადახდა დააკისრეს. Я была в ужасе. У меня საშინელ დღეში ჩავარდი, საიდან უნდა მომეტანა 5000 ლარი? პროკურორმა პირდაპირ მითხრა ქმარს უთხარი ფული შეაგროვოს. ქმარს რომ ფული ჰქონდა და მე ხომ მან დაარბიჯდებოდი. გაბრუნდნენ და წავიდნენ. ადვოკატიც ცოტა ხანს დარჩა ჩემთან. იგივე მითხრა ფულზე და ისიც წავიდა. 2008 წელს ვიყავი აქ, 2009 წელს საზღვარი ნამდვილად არ გადამიკვეთავს. პროკურორმა ვანო ოქროპირიძემ, რომელმაც ძიტოევას ცხინვალის რეგიონიდან უკანონო შემოსვლაში დასდობრალი, დღეს მეცხრიართან საუბარი არის სურვა. ფატიმა ძიტოევას და გიორგი კაჭკაჭურის ოჯახის მდგომარეობას ისიც ამძიმებს, რომ არარეგისტრირებული ქორწინების გამო შვილებს ამ დრომდე დედის გვარი და შესაბამისად რუსეთის მოქალაქეობა აქვთ. ორმაგი მოქალაქეობის არ მქონე მოსწავლეების მშობლებს კი სკოლაში დამატებითი თანხის გადახდა უწევთ. Недавно мы были у губернатора. Губернатортан ცოტა ხნის წინ ვიყავით, ჯერ ერთთან გაგვაგზავნა, მერე მეორესთან. ბოლოს თავად მიგვიყო. გითხრა დარეგისტრირდით სამოქალაქო რეესტრში და თქვენ შვილებს მოქალაქეობას მისცემენო. გუშინ ისევ წავედით მასთან, რა მიღებაზეა საუბარი? არც კი შეგვიშვეს გუბერნატორთან. გითხრეს სამსახურში აღარ არისო. გაემგზავრაო სადღაც. დუშეთის რაიონის სოფელ არაგვის პირში მცხოვრებ ოჯახს რამდენიმე დღის წინ ტრაგედიაც დაატყდა თავს. ოჯახის უმცროსი ძმის ორსული მეუღლე იმის გამო დაიღუპა, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა გამო ხების მისამართზე არ მივიდა. იყვეთი ჩემი ეულის ექიმი იყო, შმაგი ექიმი იყო, რომელიც ნამდვილად სპეციალისტი, რომელიც ნამდვილად ის რომ იქ ყოფილიყო, დღეს ის ცოცხალი რომ ყოფილიყო. მარა ის განთავისუფლეს იმის გულისთვისა, რომ მისი ბიძაშვილი იყო ოპოზიციაში. კაჭკაჭულების ოჯახის შვილებისთვის ორმაგი მოქალაქეობის მინიჭებას და სოციალურ დახმარებას ითხოვენ.